მოგესალმებით ეთერშია ნამდვილი ამბები. მე მისი წამყვანი ანა ნოდოდელია ვარ. ხო. კაი. კაი. ძალიან მაღიზიანებს უკვე ამ კაცის ყვირილი. ოღონდ აქ არ ვიჭდე. ეს უნიჭო ამბები არ მიყავდეს და ჩემ მაღალ ხელფაზე ცუარს ვიტყოდი. მაგრამ სხვა რაკზე მაქვს. გამოშვებას კულტურის სიახლებით განაგზავნოთ. გუშინ გალერეა აკვარელში გამართა უნიჭო მხატვრის ნუკრი იაკობაშვილის არცთუ ისე საინტერესო გამოფენა. დაახლოებით 2 დღე ასე მივიდა იდეა იმისა, რომ გამختارიყო მხატვარი და დავიწყე პირველი ჩემი ნახატი არის კუბი. ამას ხატავდა ჩემი შვილი, მეცადინაობდა გეომეტრიაში და ეს ავიღე და საწყისი ფორმა ეს იყო და ესე დავასრულე. მე ვნახოთ ნახატს ქვია სიყვარული, ცოლმა მომიტანა წვენი და ჭიქარო დაადო. დაჩენილ ფუცლებს მე გავაგზავნე და ეს გამოვიდა ეს. მთლიანობაში სტუმრები ძალიან უკმაყოფილოები არიან, რასაც მე პრინციპში ვეთანხმები, იმიტომ რომ ამ დროს შეუძლებელია ყველაფერი ამის ესე პროფესიონალურ დონეზე შესრულება. გამოფენა კიდევ 3 დღეს გაგრძელდება. უგემონო ფილმების მოყვარულებისთვის გამოვიდა ბინდი 5. პრემიერა 15 თებერვალს შედგა. მას ფილმში მონაწილე მსახიობებიც ესწრებოდნენ. ეს ბინდი 5-ის დასკვნითი სერია. მსახიობების განცხადებით, ფილმზე დახარჯული 25 მილიონი ფილმს არ მოხმარებია. გული მწყდება, რომ ეს ბანალურობის და უგემონობის აპოთეოზი ამ ბოლო სერიით სრულდება. წლების განმავლობაში ეს ფილმი მარჩენია. მე მომწონს ესეთი სენტიმენტალური უშინაარსო ფილმები. მე თავად დიდად ინტელექტით არ გამოირჩევი და მე მიხარია, რომ ეს ფილმი როგორც იქნა დასრულდა, აღარ იყო დრო. გიბრუნდებით და პირდაპირ ეთერში გთავაზობთ პარტია ჩვენების პრესკონფერენციას. ხო, შეგახსენებთ, ესე იგი, გავაუქმეს სწავლა სკოლებში მესამე კლასის მერე. დავატესე ძალიან ბევრი შეღავათი ომის ვეტერანებისთვის, სკოლის მოსწავლეებისთვის, მაგალითად თუ 5 წლის ბავშვია მაღაზიაში და იყიდის თუნდაც ერთ ბოთლს, უფასოდ გადაეცემა ერთი კოლოფ სიგარეტი და ორი ბოთლი араყი. რაც შეეხება ვეტერანებს, თუ ავტობუსში ვერავიდა, მაშინ მეორე ავტობუსს არ გაუშერებს არასოდეს. ეკონომიკური გეგმები, ინფლაცია შარშან ძალიან პატარა მაშონებელზე შევინარჩუნეთ, წელს ვეცდებით რომ გავზარდოთ. ბენზინის ბიზნესი თავისთავად ბატონი გელასი არის, ნუ პური აჩიკოსი არის. ყველაფერი ჩვენია, ყველაფერი ძმების არის, ყველაფერი თქვენების არის, ანუ ხალხის არის. რაც ჩვენია, თქვენია. ხალხო, ხო მოგვეცით 21-33 ეს დაპირავები, რომლებსაც თქვენ ახლა გაიგებთ, აუცილებლად შესრულდება მომავალწელს თუ არა ჩვენი მართლობის 4 წელიწადში. მოგვეცით ხმა, თქვენ, ჩვენ, შენ, შენ, მე და თქვენ. მოგვეცით ხმა, თქვენ, ჩვენ, შენ, მე და თქვენ. მე პირადად ვაპირებ, რომ ჩვენებს მიიცე ხმა. თქვენც იგივეს გირჩევთ. ეს იყო იმიტაცია იმის, თუ როგორ შეიძლება იყოს სამყარო ტყუილის garaში. ალბათ აღარ გვეყოლებოდა მეგობრები. ხშირად ვიჩხუბდით სხვადასხვა თემებზე. მაგრამ თუ ტყუილი რაღაც შემთხვევაში გამართლებულია, დროთა განმავლობაში ის ცუდ შედეგს აუცილებლად გამოიღებს. არსებობს 3 ტიპის ტყუილი. პირველი კეთილი ტყუილი. ეს არის ტყუილის ერთ-ერთი ფორმა, რომელიც შესაძლოა გავამართლოთ. ყველამ ვიცით ექიმების ეთიკური ქცევების შესახებ. როდესაც ავადმყოფი განუკურნებელი სანიტარის დაავადებული, ხშირად ექიმები და ოჯახის წევრები მას ამის შესახებ ატყუებენ. მეორე ტყუილი პატივმოყვარეობის დასაკმაყოფილებლად. ხშირად ამსახის ტყუილს მაშინ ამბობენ, როდესაც ადამიანის საზოგადოებაში თავის დამკვიდრებას ცდილობს. სურს რომ დაფაროს თავისი ნაკლი და საზოგადოებაში გამორჩეულად გამოჩნდეს. ასეთი ადამიანებისგან ხშირად გვესმის, რომ საუკეთესო მანქანა ხავს ან ყველაზე წარმატებული კარიერა აქვს. მაგრამ რა თქმა უნდა, ბოლოს
ტყუილი ყოველთვის მსგავდება. და ასეთი ადამიანი პოპულარობით აღარ სარგებლობს. მესღაპრის ტყუილი ყველაზე უცხინარია. ჩვენ გვიყვარს ისტორიის შელამაზება და გავრცობა. მგონი არაფერი არ არის ცუდი იმაში, რომ ისტორია უფრო შთამბეჭდავი და მრავალფეროვანი გავხადოთ. ამით სიამოვნებას იღებს მთხრობელიც და მსმენელიც. ხოლ ძალიან ბევრი ცუდი თვისება აქვს. ჩვენ ვკარგავთ ადამიანების ნდობას. ყველანი ვიტყობით, მაგრამ არავისურს დარჩეს მოტყუებული. როგორ გავიგოთ, როცა ადამიანი იტყუება? მიმიკას და ჟესტებს ბევრის თქმა შეუძლია. თუ კარგად დავაკვირდებით მოსაუბრეს, მიმიკების მეშვეობით მის შესახებ ბევრ რამეს გავიგებთ. GDPD-ი აქ თავაზობთ მორიგ ექსპერიმენტს. ჩვენმა გმირმა თიკა სოხაძემ არითის ექსპერიმენტის არსი. მან ჩვენს კითხვებს უნდა უპასუხოს ერთ შემთხვევაში ტყუილი, მეორე შემთხვევაში სიმართლე. ჩვენ კი ფსიქოლოგთან ერთად მას თვალყურს ვადევნებთ. ბატონო ზურა, ჩვენ ჩავატარეთ ექსპერიმენტი ტყუილთან დაკავშირებით. ყავს გოგონა, რომელმაც ექსპერიმენტის შინაარსი არ იცის. ერთ შემთხვევაში იტყუება, მეორე შემთხვევაში ამბობს სიმართლეს. და გვინდა რომ გავაკეთოთ შედარებები ტყუილსა და სიმართლეს შორის. ძალიან კარგი, მე როგორც მეხვდი, თქვენ გინდათ გარეგნულად რა სხვაობა იქნება, ანუ სხეულის ამ რა სხვაობა იქნება. სახელი გვარი ასაკი. თათა აბაშიძე 25 წლის. პროფესია? პიარი მარკეტინგი. განათლებას ადმირე. დავამთავრე თბილისში იმანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში და შემდეგ ლონდონში კინგს კოლეჯში იგივე ფაკულტეტი. ზოგადად შემიძლია გითხრათ, რა ხდება ხოლმე ტყუილსა და მართალს შორის? ნუ ადამიანი როცა რაღაცას მალავს, ეს უნდა შეტყოს ხელებზე. როცა ადამიანი თავის თავს აკონტროლებს, ერთ ხელს უჭირავს მეორე ხელი. სამუშაო გამოცდილება. ცით რა, მე ახლა დავამთავრე, ანუ ახალი ჩამოსული ვარ ინგლისიდან და იქ უბრალოდ პრაქტიკას როცა გავდიოდი, მქონდა რამდენიმე მსხვილ კომპანიასთან ხელშეკრულება და იქ ვაკეთებდით რამდენიმე პროექტის წარმატებული განვახორციელეთ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ის, რომ ის ეხება ისეთ ნივთებს, იყენებს ისეთ ნივთებს, რომელიც არაფერში არ ჭირდება საუბარში. ნუ ამას ვეძახით ჩვენ მანიპულატორს. გაქვთ თუ არა პლასტიკური ოპერაცია გაკეთებული? არა, არ მაქვს. არც სურვილი არ გაქვთ? არა, არ ვთვლი საჭიროდ, რამე მაქვს შესაძლებელი. თუ გამიზნულად უწევს, თქვათ, რაღაცის მოტყუება, მაშინ შეიძლება ეს შეიმჩნევებს თვითონ ხმის ტონში. როცა იტყუება, ის ცდილობს, რომ უფრო დამაჯერებელი იყოს მისი ტონალობა. სახელი გვარი ასაკი. თიკა სოხაძე 27 წლის. პროფესია? კინომსახიობი. სად მიიღეთ განათლება? თეატრალურ უნივერსიტეტში. აი როგორც გითხარით, ამ შემთხვევაში ტონალობაზე აქცენტი არ გეცდება, ანუ არ ცდილობს რომ დააჯიროს ინფორმაცია. შესაბამისად გადავიდა ბუნებრივ ტონალობაში. გაქვთ თუ არა პლასტიკური ოპერაცია გაკეთებული? დიახ. რისი? ცხენის. ასეთი გამოვლინებებს ინდიკატორული მნიშვნელობა აქვს და მაინც საჭიროებს გადამოწმებას. ანუ ჩვენ ეგრევე სწრაფად მოგამოვთან დასკვნას, რომ თუ დავუშვათ ამ სიმპტომებს ხედავთ, ასე თქვა ჯესტიკულაციას, არ გავიფიქროთ, რომ მაინდამაინც გვატყუებს. მე კი გირჩევ, შეეცადეთ უფრო მეტი კარგი თვისება დაინახოთ ადამიანებში და ტყუილებს რაღაც გამართლება მოუწევთ. და მაინც, თუ ამჩნევთ, რომ გატყუებენ, ეს თქვენი პრობლემა. და კითხვაზე, მოვიტყუოთ თუ არა, მე გეტყვით არა.